მთავარი ჩემთვის პრობლემა არის ის, რომ აი ამ მთავრობას, ამ ხელისუფლების პირობებში ქვეყანას არ აქვს თოთი იდეა და რაღაცა იდეაზე სწორება. და ამის გამო მათი მართველობა იქცევა რაღაცა აი ნაცრისფერ, უსისტემო, რაღაცნაირ სივრცეთ, რომელშიც არ არსებობს არც რაღაცისკენ სწრაფვა, არც იდეის რწმენა და არც გაფრთხილება საკუთარი მოქალაქეების და ნამდვილად მთავარი იარაღი ამ შემთხვევაში ხდება მხოლოდ ძალადობის ენა, იმიტომ რომ სხვა ენა აღარ არსებობს. იქცევი რაღაც ნაცრისფერ მასად, რომელიც მხოლოდ ქონების და არ მარტო საკუთარი ქონების, არამედ შენი ჩრდილოვანი მართლის ქონები დაცვით არის დაკავებული. დღეს მე რო ვუყურებ ამ ქვეყანას, არნერი პარტნიორი აღარ ყავს საერთაშორისო დონეზე, რაღაცა ცალკე იზოლირებულ სივრცეში არსებობს. პროპაგანდის, ენის და ანტიდასავლური რიტორიკის გაძლიერება ალბათ უკავშირდება კომუნიკაციის ენის არცოდნას და არარსებობას, კავშირის არქონას მოქალაქეებთან და საერთაშორისო პარტნიორებთან. როგორ უნდა დაუპირისპირდა აი ამ სიძულვილის ველს, ალბათ პირველ რიგში არის საკუთარი საქმის კეთება. იმის კეთება, რასაც ჩვენი თავრობა არ აკეთებს საბოლოო ჯამში, საქმე დაპირისპირება და არა შეყოლა ამ სიძულვილის ველში და იქ თანა არსება, იმიტომ ვერი არსება ამ სივრცეში და ვერ განვითარდები, თუ შენი საქმე არ აკეთებს. საქმის კეთება, სოლიდარულობა და თანამშრომლობა ერთმანეთთან. აქციებზე გამოჩნდა ჩემთვის ბოლო აქციებზე ძალიან კარგად, რომ ეს აქცია იყო თანამშრომლობა ბევრ ადამიანს შორის, ბევრ ადამიანს, რომელსაც წამს რაღაცა მომავლის და აწმყოსი და პრინციპში ესეც არის, ხო, ჩვენი საზოგადოება თვითორგანიზებას და ნაბოლი საზოგადოება, იმიტომ რომ არ მუშაობს სისტემა, შენ გიწევს თვითორგანიზება. მნიშვნელოვანი იქნება აი ამ ჯაჭვის გაწყვეტა რაღაცნაირად და პოზიტიური დღის წესრიგის შექმნა, ანუ პოზიტიური იმ გაგებით, რომ არ გახდე არ ისეთივე, როგორიც ვისაც უპირისპირდები და ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.